უკვე ჩვეულებად ქცეული წარმატებისთვის არც 74 წლის ასაკში უღალატია და სამშობლოში იტალიიდან კიდევ ერთი თასი ჩამოიტანა. ნონა გაფრინდაშვილმა სენიორთა შორის 65 წელს ზემოთ გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე 9 ტურში 7 ქულა მოაგროვა და ოქრო არავის დაუთმო. შარშა რამოდენიმე ოქროს მედალი ჰქონდა სენიორების ტურნირებში, კაცებსაც, მეორე ასაკსაც. ხა მე 65-იანი მოვიგე, ხო? იქ 50 წლიდან იწყება კიდევ ასაკი. წელს ევროპაზე მსგავსი სიტუაცია იყო, მაგრამ უბრალოდ დაიჭერა სპორტში და ეს იყო ამით მომთავრდა. ეხლა რატომღაც აჟიოტაჟი მიეცა ამას და ცოტა უხერხულად გრძნობ თავს. თორე ნებისმიერი გამარჯვებას ასიამოვნო. ჭადრაკის თამაში ძმებისგან ისწავლა. ოჯახის წევრებს შორის შინ ჩატარებული შეჯიბრებები მალე საერთაშორისო ასპარეზმა შეცვალა. პირველი მასშტაბური ტურნირიდან მოყოლებული გზა მსოფლიო ჩემპიონატამდე განვლო. პირველი ჩემპიონობა ეს უკვე სუსხვა განზომილება რა. ის რაც ხდებოდა საქართველოში, აი ხდებოდა რაც ფეხბურთების როს ხდება. მე პრეტენდენტთა ტურნირი რო გავხდი, მაშინ როგორც გადმომცეს ჩვენებმა თასი რომ მოიგეს და იმას ანთებდნენ გაზეთებს და იმას უკიდებდნენ და თაცერნობა არ ყოფილა ქალაქში, თორე ეს პროცესები იყო და ჩემპიონობა რომ მოვიპოვე, მატარებლით მომდიოდი. მე არ დამწოლილვარ ფაქტიურად, კუპე ღია იყო, პატარა პურმალი გაშლილი იყო და შემოდიოდნენ და ჭიკაცევდნენ და საქართველო რომ გადმოვლახეთ ხო მერე საერთოდ. საჭადრაკო სულების გარდა იყო პოლიტიკური სვლაც. სოფლიოს ხუთგზის ჩემპიონმა 11 გუნდური და 9 პირადი ოლიმპიური პრიზის მფლობელმა ბედი პოლიტიკაშიც სცადა. ამბობს რომ გადაწყვეტილების მიზეზი მხოლოდ ქვეყნის ინტერესებს ემსახურებოდა. ბევრმა ფაქტორმა განაპირობა ეს. ნაცნობობა მიმან ამან და შემომიტიეს მთხოვეს რაღაცა და მოკლედ ამით ახმის ოჯახის წევრების დაეთანხმე და აქედან. როცა ეს ვარდების რევოლუცია მოხდა და პარლამენტის მაგივრად საკრებულოში ამოვყავი თავი. მაგრამ საკრებულოში შეხედე მომავალ პრეზიდენტს და მათ პარტიის მოქმედებებს. და იმან გადამაწყვეტინა, რომ ჩემი ადგილი პოლიტიკაში არ იყო. 2001 წელს ჭადრაკის სასახლე ნონა გაფრინდაშვილის სახელობის გახდა. მიუხედავად იმისა, რომ ჭადრაკისთვის სახელმწიფომ 38 მილიონი გამოყო, სასახლე დღესაც სერიოზულ რეაბილიტაციას საჭიროებს. მოჭადრაკე დახმარებას სახელმწიფოსგან ელის. ამის თანხა იქ არზის. უბრალოდ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დაალაგდება მაინც სიტუაცია და რაღაცა ნელ-ნელა მაინც რომ გაკეთდეს, იმიტომ მართლა უნიკალურია. თვლის რომ ცხოვრებაში მთავარი ფიგურა ადამიანია. პიროვნება დაფასთან დაშვებული შეცდომებით საჭადრაკო პარტიას აგებს. ცხოვრებაში გადადგმული არასწორი ნაბიჯებით კი ბევრ ღირებულსა და მნიშვნელოვანს კარგავს. ხოლმე მთავარი ფიგურა თვითონ ახარ და მთავარია შეცდომა დაუშვა. ხა შეცდომა შეიძლება ყველანი უშვებთ, მაგრამ გააჩნია რა შეცდომებზე ლაპარაკი. და გამიზნულია ეს შეცდომა თუ არა. იმ შეცდომებში განსხვავებაა. ჭადრაკის დაფაზე შეცდომა პარტიის გაგებია. საცები შეიძლება წაგაგებინო ცხოვრებაში. იმიტომ ჭადრაკი ჩემთვის ეს არის არმია, რომელსაც მე ხელმძღვანელობ.